მართალია ბევრი წელი გავიდა, მაგრამ დღესაც ლეგენდები დადის ამ კაცზე, ეს უნიჭიერესი ადამიანია. იგი თელ კულტურულ ამიცქმნიდა ჩვენ ქალაქში. Მე არც თუ ისე პატარა ვიყავი, მაშინ ვიწყებდი ჟურნალისტიკას, როცა შოთამ დაარსა ქუჩის ბალეტი, არაჩვეულებრივი ქორეოგრაფი, ზოგადად ახალი სიტყვა ქორეოგრაფიაში, კორდე ბალეტის სიტყვა, რომელიც აქამდე ჩვენ არ ვიცოდით რა იყო ჩვენ ქალაქში და მით უფრო ჯერ ეს ერთი შოთა იყო ჩვენი ოპერის და ბალეტის თეატრის მსახიობი და იყო არაჩვეულებრივი მოცეკვავე და ზოგადად არაერთ სპექტაკლში ნათამაშები და მე როგორც სულიერ პატარა როცა ოპერის თეატრში დავდიოდი, მის შემოქმედებას საერთხელ ვეზიარე და შემდეგ უკვე როგორც ჟურნალისტი ქონდა შეხება მასთან. Მისი ნამუშევრების გაშუქება ხშირად მიწევდა და ფიქრობ რომ საქართველოში იშვიათად მის ნამუშევრებს თუ გვერდით უმე დაუდგებოდა. თავად ქუჩის ბალეტი იყო ძალიან პოპულარული თა საქართველოში და იყო მართლაც სახელი და სასახელო ჩვენი ქალაქისათვის და ამის უკან თავში და გვერდით იდგა შოთა ებანოიძე და მე გულის კი მწყდება როცა იგი ახლა ჩვენ ქალაქში არ არის და მოღვაწეობს სხვა ქვეყანაში და ასე მგონია მთელი ეპოქა და ეტაპი დასრულდა როცა უკვე შოთა ამ ქალაქიდან წავიდა. თვითონ ახლა შოთა ისეთი პიროვნება და ქორეოგრაფიც ისეთი განსხვავებულად მოაზროვნე, ყოველთვის იმას ფიქრობდა, რომ რაიმე ორიგინალური გაეკეთებია თავის პროფესიაში, მოეძებნა რაღაც ისეთი შემოქმედებითი ნატურა, ყოველთვის ასე არის და მაგითაც იყო ალბათ მისი დიაპაზონი, შეიძლება ხუმრობით ითქვას, მაგრამ ვერ ჩაეტია ამ ქუთაისის მასშტაბებში და გასცდა საზურებს.